საღამო მშვიდობისა, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს სამყაროს, უბრალოდ ტაროს არხზე. ადრე ერქვა ჩემს არხს ტაროს სამყარო. ვისაც არ გამოგიწერიათ, ჩემი არხი გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ ტაროს ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. ასე დამგვარად დღეს მინდა ტარო გავშალო საჯარო და ასე ვთქვათ და ასეთ თემაზე დაბრუნდება გამოიჩენს თვითონ ინიციატივას. აბა ვნახოთ. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. ესე იგი, საუბრობთ ასეთ თემაზე. დაბრუნდება ჩაფიქრებული პიროვნება, გამოიჩენს თვითონ ინიციატივას. ვნახოთ. პირველი ვარიანტი. მოდით პირველ რიგში მე მაინტერესებს თქვენი ურთიერთობა. როგორი ურთიერთობა გქონდათ? მისი ინტერესი თქვენს მიმართ, მისი ფიქრები, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. თქვენი ურთიერთობა. სულ თავდაპირველად. ვნახოთ. როგორი ურთიერთობა იყო ეს? რა ურთიერთობა იყო ეს? ძალიან ისეთი თავშეკავებული, ძალიან დისტანციური ურთიერთობა იყო. ქონდა თქვენთან ურთიერთობა, მაგრამ როგორი იყო, იცით? რომ აი ახლოს ვერ მოდიოდა. უბრალოდ ფიზიკურად ქონდა თქვენთან ურთიერთობა, მაგრამ იმის მეტი თქვენ აღარ უნდა მოგეთხოვათ მისთვის არაფერი, გესმით? რომ არ უნდა მოგეთხოვათ, თქვათ, დაკანონება ურთიერთობის, ერთად ყოფნა, დაოჯახება, აი ასე ეჭირა თავი თქვენთან. ჩანს რაღაცა კონფლიქტური ურთიერთობა. თითქოს ამ ადამიანისგან თქვენ ხართ დამცირებული, მიტოვებული, რაღაც აი ისეთი შეგრძნება გაქვთ. მან გამოიჩინა ძალიან ისეთი ცუდი ხასიათი თქვენს მიმართ. არ უნდა მოგქცეოდათ ისე, როგორც მოგიქცათ. თქვენ არ იმსახურებდით მისგან აი ისეთ მოქცევას, როგორც მოგიქცათ. ამ ეტაპზე ის თითქოს გამარჯვებულად გრძნობს თავს. გესმით? გამარჯვებულად. მაგრამ ვნახოთ, აბა როგორ მოუტრიალდება ეს ყველაფერი მას. ვნახოთ. რას გრძნობს ეხლა ის ამ ყველაფრიდან გამომდინარე? ესე იგი, ის არის წასული თქვენგან ამ ეტაპზე, ძალიან კონფლიქტური სიტუაცია იყო და ამის ნიადაგზე. ვნახოთ, აბა თუ ნანობს ის წასვლას თქვენგან, აბა ვნახოთ, რამდენად განიცდის ის ამ ურთიერთობიდან გასვლას, რამდენად ნანობს, აბა ვნახოთ. ამ ადამიანს აქვს გრძნობები, მაგრამ ნახოთ ახლა რაღაც ზურგშექცივით არის ამ ყველაფრისაგან და თითქოს სხვა რაღაც გრძნობებია დაწყებული მის ცხოვრებაში. სხვისი მიმართულებით მიდის, გესმით? სხვისი მიმართულებით. აბა ვნახოთ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ მაინტერესებს ახლა მე, თქვენს მიმართ მისი გრძნობები. თქვენს მიმართ მისი გრძნობები. თქვენს მიმართ, იცით, მას შემორჩა, როგორი გრძნობა, იცით? რომ აი რაღაცით გეხმარებოდა თუ რაღაც გვერდით გედგათ ეს პიროვნება თქვენ. და აბა სინანული ხომ არა აქვს, რამდენად ნანობს ამ ურთიერთობას? ხო, თითქოს ნანობს, იცით, აი ამ ურთიერთობას თქვენთან, როგორი ურთიერთობაც ჰქონდა. რაღაც სინანული აქვს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის დღეს კმაყოფილია იმითი, რომ თქვენ რო იყვენ, მოგაყენათ ტკივილი. ტკივილი მოგაყენათ თქვენ მან, შეიძლება ითქვას დაუმსახურებლად. დაუმსახურ მის ცხოვრებაში ხლა ჩანს სხვა ქალბატონი. ვნახოთ, აბა მისი ცხოვრება და მისი პირადი ცხოვრება მაინტერესებს. მისი პირადი ცხოვრება არ არის დალაგებული. შეიძლება ითქვას ეს თქვენთან რომ ესე მოიქცა, ხო? თითქოს სამაგიეროს უხდის სამყარო მას. მას სხვასთან ვერ ექნება კარგად ურთიერთობა. ასე ვთქვათ, ვერ აეწყობა მას სხვასთან ურთიერთობა, იმიტომ რომ ეს იქნება პირდაპირ პროპორციული იმისა, რაც თქვენთან ჩაიდინა მან თქვენთან მიმართებაში.
გესმით. აი მიკვეს პირდაპირ თქვენთან ადრე მას ჰქონდა კარგი ურთიერთობა, თუმცა ძალიან დისტანციური. დისტანციური, რომ იმის იქით უკვე თქვენ უფლებას აღარ გაძლევდათ, რომ რაღაც სხვა მოთხოვნები წაგეყენებინათ. ხო გესმით? და შემდეგ გადის ის თქვენი ცხოვრებიდან და იწყებს სხვასთან. სხვა ურთიერთობაში ჩაბმას იწყებს, მაგრამ ამ ურთიერთობაშიც არ უმართლებს. მოდით აბა ვნახოთ რა გამოვა ამ ურთიერთობიდან, თუ არის პერსპექტივა ამ ურთიერთობაში მისი დაბრუნების. აბა ვნახოთ თუ არ პერსპექტივა. ზურგშექცევით დგას ეს პიროვნება, ძალიან თავხედურად თქვენს მიმართ. და იცით როგორი შეგრძნება აქვს, რომ ის იმდენად ძლიერია, რომ მისთვის ეს თქვენთან ეს ურთიერთობა არაფერს არ წარმოადგენდა. რაღაც აი ესეთი, ესეთია, ესეთი ტიპია. ესმით ის ამ მიმართ ამ ურთიერთობასთან მიმართებაში. მოდით აბა ოშოს რა ინფორმაცია აქვს ამ პიროვნების სულიერებასთან დაკავშირებით. ვინ არის, რა პიროვნება ეს პიროვნება? ვინ არის და რა პიროვნება? ვნახოთ მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა როგორი. ეს პიროვნება არ არის დალაგებული პიროვნება და არც სანდო არ არის. მისი იმედი თქვენ არ უნდა ქონოდათ ჩემოკარგო და მინდა გითხრათ, რომ ნურც გული ნუ დაგწყდებათ, ხო? ნუ დაგწყდებათ გული ამ პიროვნებაზე, თუ ის გავიდა თქვენი ცხოვრებიდან. ის იყო გასასვლელი თქვენი ცხოვრებიდან და თუ თქვათ ძალიან ისეთი გულის ტკივილი დაგიტოვათ, ხო? მოდით ეს პრობლემა თქვენში უნდა მონახოთ. ეს არის თქვენში პრობლემა, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ მის მიმართ გრძნობა. ამ უღირსი ადამიანის მიმართ გრძნობა გაქვთ თქვენ. და თქვენ თუ გაანალიზებთ, ის არ არის თქვენი ღირსი. ხო ხვდებით? არ არის თქვენი ღირსი და ამიტომ გაუშვით თქვენი ცხოვრებიდან. გაუშვით. არ არის მისი სული, მისი სულიერების განვითარება არის ძალიან დაბალ დონეზე. და ამიტომ ეს ადამიანი არ ღირს თქვენს ცრემლებად. ესეთი იყო პირველი ვარიანტი. აბა ვნახოთ მეორე ვარიანტი. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენ სიტუაციასთან, ის იქნება თქვენი. მეორე ვარიანტი. დაბრუნების პერსპექტივა. გამოიჩენს თვითონ ინიციატივას, დაბრუნების ინიციატივას. აბა ვნახოთ, რამდენად გამოიჩენს ის თვითონ დაბრუნების ინიციატივას. აბა ვნახოთ, რამდენად არის მისი დაბრუნების პერსპექტივა. მეორე ვარიანტი. აქ არის დიდი პერსპექტივა მისი დაბრუნების ჩემოკარგო. დაბრუნების პერსპექტივა არის. მოდით აბა ვნახოთ ურთიერთობის განვითარება როგორი ჩანს აქ. ურთიერთობის განვითარება, მისი გრძნობები ჩანს, მისი კარგი მამაკაცი ჩანს, გესმით? კარგი, კარგი მამაკაცი ჩანს. და აბა ოჯახის შექმნის პერსპექტივა რამდენად არის ამ ურთიერთობაში? ოჯახის შექმნის პერსპექტივა, სამწუხაროდ ოჯახის შექმნის პერსპექტივა არ ჩანს. ის კვლავ მიდის თქვენი ცხოვრებიდან. აი როცა მიდგება ოჯახის შექმნაზე, ხო, ის გადის თქვენი ცხოვრებიდან. არ არის ეს პიროვნება ოჯახის შექმნისთვის მზად, ასე ვთქვათ. არ არის მზად. ამიტომ გაუშვით თავის გზაზე. ასე სჯობს. ამ მამაკაცით არ მთავრდება ცხოვრება და არ იწყება, ხო? გაახილეთ თვალები, ბევრად უფრო უკეთესი გამოგიჩნდებათ თქვენ ცხოვრებაში. ეს იყო მეორე ვარიანტი და დაგვრჩა ერთი ვარიანტი კიდევ, მესამე ვარიანტი. ნახოთ აბა რამდენად არის მისი დაბრუნების პერსპექტივა. აბა თვითონ თუ გამოიჩენს ინიციატივას, აბა ვნახოთ მისი დაბრუნების პერსპექტივა. აბა ვნახოთ რამდენად არის მისი დაბრუნების პერსპექტივა. მისი დაბრუნების პერსპექტივა ძალიან ცოტა, მისი დაბრუნების პერსპექტივა. და აბა თქვენ ამ ურთიერთობაში მაინტერესებს ახლა მე, თქვენ ამ ურთიერთობაში
თქვენ ამ ურთიერთობაში, თქვენ ამ ურთიერთობის დაბრუნებას ნუ ცდილობთ, კარგით და ნუ ფიქრობთ ამ ურთიერთობის დაბრუნებას. არაფერს არ მოგცემთ ეს ურთიერთობა. გესმით, თქვენ ხართ ამ ურთიერთობის ზეგავლენის ქვეშ და ვერ აღწევთ თავს უბრალოდ. ნუ ცდილობთ, ნუ მესიჯობთ მასთან, ნუ ურეკავთ. მისი დაბრუნება თქვენ მხოლოდ მოგიწამლავთ ცხოვრებას, ამიტომ დაეხსენით. გესმით, ეს არის მესამე ვარიანტი. დაეხსენით. გირჩევთ ტარო. მინდა კიდევ დავუმატო მეოთხე ვარიანტიც, იმიტომ რომ არც ერთი ვარიანტი ისეთი არ არის, ისეთი პოზიტიური, რომ მე გამეხარდეს. თქვენ კარგად იცით, რომ მე კარგი ინფორმაცია უფრო მიხარია, რომ თქვენ აი ესე გაწვდით ხოლმე კარგ ინფორმაციას. არც ერთი, აი სამი ვარიანტი გავშალეთ, არც ერთი არ იყო ძალიან ისეთი პოზიტიური ინფორმაცია. ვნახოთ ახლა მეოთხე ვარიანტიც გავშალოთ. დაბრუნების პერსპექტივა, რამდენად არის ამპიროვნების დაბრუნების პერსპექტივა და რამდენად გამოიჩენს ის დაბრუნების ინიციატივას თვითონ. ნახოთ აბა დაბრუნების პერსპექტივა. ნახოთ. დაბრუნების პერსპექტივა არის, თუმცა წინააღმდეგობა არის. გესმით? არის დაბრუნების პერსპექტივა. თქვენ როგორ შეხვდებით აი ამ შერიგებას, მის დაბრუნებას? თქვენ ერთი სული გაქვთ, როდის მოხდება ეს შერიგება და მოხდება მალე. და ვნახოთ აბა როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა, როგორ განვითარდება. განვითარებადი შეიძლება ითქვას, ძალიან განვითარებადი ურთიერთობა, ასე ვთქვათ, მიზანიც ეს გაქვთ თქვენ დასახული მიზნად, რომ თქვენი ურთიერთობა შედგეს და მიაღწევთ კიდევაც ამას. ძალიან დიდი ენერგია ჩანს, ამ დიდი სურვილი ჩანს, გესმით, თქვენი შეხვედრის, თქვენი შერიგების და ხელახლა ურთიერთობის განახლება ჩანს. მოდით აბა ვნახოთ ახლა ამ ურთიერთობის განვითარება და საერთოდ დაოჯახების პერსპექტივა. მოდით აი ასე დავსვათ შეკითხვა. დაოჯახების პერსპექტივა რამდენად არის ამ ურთიერთობაში? იმისათვის, რომ დაოჯახება შედგეს, ჯერ რაღაცა ფინანსური პრობლემა ჩანს, თითქოს ფინანსური პრობლემა და ამ ადამიანის უკმაყოფილება აი უშლის ხელს. აბა ვნახოთ რამდენად აქვს სურვილი ამ პიროვნებას თქვენთან დაოჯახების. ნახოთ აბა. ისეთ ამ სურვილს ხელს უშლის რაღაცა უშლის ხელს. შეიძლება ითქვას, აი ამ სურვილს კლავს ფინანსური პრობლემა, კიდევ ისევ წამოიჭრა ფინანსური პრობლემა. რამდენად შეძლებს ეს პიროვნება აი ამ ფინანსური პრობლემის მოგვარებას? ოცნების დონეზე რაღაც ცუდად მიდის საქმე. შეიძლება ითქვას, ერთ-ერთი უმთავრესი დაბრკოლება, რომ თქვენთან დაოჯახდეს, მასზე ძალიან მოქმედებს ეს ფინანსური პრობლემა ჩემო კარგო. ერთადერთი რაც არის აი ეს დამაბრკოლებელი, გესმით, დამაბრკოლებელი რაც არის, რომ თქვენთან ოჯახის შექმნას ხელს უშლის მისი ფინანსური პრობლემა. ეს არის მისი უმთავრესი პრობლემა დღეს. აბა ნახოთ 2021-ში, ძალიან შორს არ შევეკითხები, 2021 წელს რამდენად არის პერსპექტივაში, რომ ის მოაგვარებს თავის ფინანსურ პრობლემას. ნახოთ აბა 2021-ში. ეს არის მესამე ვარიანტი და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. მისი დაბრუნების პერსპექტივა და გამოიჩენს ხოლმე თვითონ ინიციატივას. და ახლა ვეკითხებით თქვენ ფინანსურ პრობლემას თუ მოაწესრიგებს პერსპექტივა, თუ არის ფინანსების მოწესრიგების. კი, არის დიდი პერსპექტივა და იცით, თქვენი თანადგომა დასჭირდება ამ პიროვნებას, თქვენი თანადგომა. მხოლოდ თქვენთან ერთად ის აღწევს თავის მიზნებს, მხოლოდ თქვენთან ერთად, იმიტომ რომ თქვენ ხართ ამ ურთიერთობაში წამყვანი, უფრო ძლიერი. გესმით, ამ ურთიერთობაში თქვენ ხართ უფრო ძლიერი. და ის მოყვებათ თქვენ. თქვენზეა ბევრი რამე დამოკიდებული ამ ურთიერთობაში. თუ თქვენ იაქტიურებთ, ეს ურთიერთობა შედგება. მოდით აბა თქვენი აქტიურობით თუ რიტუალ შედგება თქვენი დაოჯახება. კი. აი, ნახეთ. შედგება.
აი ესეთი იყო მეოთხე ვარიანტი, მეტნაკლებად დანარჩენ სამ ვარიანტთან შედარებით უფრო კარგი ინფორმაცია წამოვიდა. მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა, ჯანმრთელობა, ორმხრივი სიყვარული. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოგრჩეთ ტარო საჯარო გაშლები. აგრეთვე დალაიქეთ, მოიწონეთ ვიდეო. ეს იქნება ერთგვარი მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან. ვინაიდან ტაროდან თქვენ მიიღეთ ინფორმაცია, როცა ინფორმაცია გაქვთ მიღებული, თქვენ უკვე გაფრთხილებული ხართ და სწორედ აქედან გამომდინარე მადლიერების გამოხატვა არის აუცილებელი ტაროსთვის, რომ ამ ინფორმაციამ იმუშაოს უფრო პოზიტიურად თქვენ ცხოვრებაში და თქვენ სასარგებლოდ. ხო, ასე დამთავრდა ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. და მინდა გისურვოთ ბედნიერება, წარმატება, კარგად ყოფნა, ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.